სანამ ღონისძიებაზე კითხავთ დეტალებს, რას ნიშნავს სოციალური მეწარმეობა, ჩვეულებრივი მეწარმეობისგან დიდხანს ხვალდება. მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვა. ბოლო პერიოდში აქტუალური გახდა სოციალური მეწარმეობა და განმარტებაც პრაქტიკულად საჭიროა იმდენად, რამდენადაც არ გვაქვს ქვეყანაში რომელიმე სახის მარეგულირებელი დოკუმენტი, რომელშიც განმარტებულია სოციალური მეწარმეობა. ამიტომ მარტივად შემოვიფარგლები, ეს არის მეწარმეობა, ბიზნეს საქმიანობა, სოციალური და გარემოს დაცვითი მისიებით. საქმიანობა, რომელიც გულისხმობს მათ შორის მოგების რეინვესტირებას სოციალური და გარემოს დაცვითი პრობლემების აღმოფხვრის მიმართულებით. ბოლო პერიოდში მსგავსი თემის მხარდასაჭერად არაერთი ორგანიზაცია მუშაობს, არაერთი სამოქალაქო სექტორი. საქართველოსა და სომხეთში და ასევე რა თქმა უნდა უდიდესი ფინანსური მხარდაჭერა და მათ შორის პოლიტიკური მხარდაჭერა ამ საკითხში ევროკავშირს აქვს და ადგილობრივ დელეგაციას საქართველოსა და სომხეთში. ჩვეულებრივი მეწარმეობისგან რით განსხვავდება უფრო მკაფიო წარმოდგენა რომ შეექმნას მაყურებელს სოციალური მეწარმეობა? პრაქტიკულად დღევანდელი მიდგომებით აუცილებელია რომ სოციალური მეწარმეობა ორიენტირებული იყოს შემოსავლის მიღებაზე და აწარმოებდეს კონკურენტუნარიან პროდუქტს. Убралот социалურ მეწარმეობას დამატებით თავის ბიზნეს მოდელში ინტეგრირებული აქვს სოციალური საკითხების მოგვარება. ასე რომ ის შემოსავალი რას დიახანო, ის შემოსავალი რასაც ის აგენერირებს თავისი ბიზნეს საქმიანობით, მათ შორის მიმართული არის სოციალური, ექნება ეს დასაქმება, მოწყვეტი ახალგაზრდების თუ მოწყვეტი პირების გაძლიერება, გარემოს დაცვითი პრობლემების მოგვარება თუ ნებისმიერი სოციალური გამოწვევა, რაც საკუთარ თემში აქვს აღებული ვალდებულებად და პასუხისმგებლობად სოციალურ საწარმოს. და რა ეტაპზეა დღეს სოციალური მეწარმეობის ეკოსისტემის განვითარება საქართველოში? რა არის ის მთავარი გამოწვევები, რაც ქვეყანას უდგას და რა არის მთავარი მიღწევები, რაც საქართველოში ამ მიმართულებით გვაქვს? სოციალური მეწარმეობა საქართველოში არ არის განმარტებული. როგორც წეგანმა აღნიშნა, არანაირი დოკუმენტი არ არსებობს ან არანაირი ხედვა არ არსებობს, თქვათ, სახელმწიფო დონეზე სოციალური მეწარმეობის გაძლიერების კუთხით, თუმცა სფეროს ყავს მხარდამჭერი, რა თქმა უნდა, როგორც სახელმწიფო, ასევე რეგიონულ დონეზე და ასევე ლოკალურ დონეზე ორგანიზაციები, რომლებიც აკეთებენ სოციალურ მეწარმეობას, ყავთ შექმნილი სოციალური საწარმოები და აფინანსებენ სოციალურ საწარმოებს სხვადასხვა დონორი და ფონდი, მაგრამ მაინც სფეროს ჭირდება აღიარება და სფეროს ჭირდება განმარტება. ამ ეტაპზე ყველა სოციალური საწარმო, ასე ვთქვათ, თვით აღიარებული სოციალური საწარმოა და საკუთარ თავს აპოზიციონირებენ როგორც სოციალურ საწარმოებს, თუმცა მაინც საჭირო არის არსებობდეს განმარტება სახელმწიფო დონეზე, რა არიან სოციალური საწარმოები, რა საყოველთაო სიკეთეს და ასე ვთქვათ, დღის წესრიგს ქმნიან ისინი და როგორ აგვარებენ იმ გამოწვევებს, რისთვისაც უპირველეს ყოვლისა თვითონ ეს სოციალური საწარმოები შეიქმნა. ეს არის მთავარი გამოწვევა, ანუ აუცილებელია სახელმწიფოს ჩართულობა და აღიარება. თქვენ სახსენეთ, რომ არსებობენ სოციალური მეწარმეები საქართველოში, ხო, გარკვეული რაოდენობა მათი. რა არის მათი მთავარი მიღწევები? რამდენად ახერხებენ ისინი ამ მიმართულებით წარმატებულად ოპერირებას ბაზარზე? ბოლო პერიოდში საკმაოდ ბევრი სოციალური საწარმო შეიქმნა, ზუსტად აი ჩვენ მაგათაც სენი, რომელიც ახორციელებს ევროკავშირის მხარდაჭერილ პროექტს, 27 სოციალური საწარმო შექმნით საქართველოსა და სომხეთში და მიმართულებით არის ასეც რა მკითხა. ჩვენი მთავარი ამოცანა მაინც უფრო გარემოს დაცვითი მეწარმეობა, რადგან სენი თვითონ გარემოს დაცვითი ორგანიზაცია, მაგათაც დავაფინანსეთ ისეთ საწარმოები, რომლებიც მუშაობენ ეკოტურიზმის მიმართულებით, ნარჩენების მართვის მიმართულებით და კლიმატის ცვლილებებს და მწვანე წარმოების მიმართულებით. ასე რომ ნამდვილად მზარდი არის სოციალური საწარმოების რიცხვი, იმიტომ რომ თვითონ დონორები უჭერენ მხარს, რომ მსგავსი სოციალური საწარმოები შეიქმნან. უბრალოდ არ გვაქვს ერთიანი ინსტიტუციური ჩამოყალიბებული ხედვა და მექანიზმი, როგორ დაუჭიროთ მხარი სოციალურ საწარმოებს და საერთოდ როგორ მივანიჭოთ სოციალური საწარმოს სტატუსი. ეს ართულებს, რომ ბაზარზე ახალი მოთამაშეები გამოჩნდნენ? ეს პირველ რიგში მოტივაციას უშლის ხელს, რატო უნდა გახდნენ სოციალური მეწარმეები და რატომ უნდა უნდოდეთ ამ სფეროში პირველადი ნაბიჯების გადადგმა, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, რომლებიც უფრო ხშირად მოტივირებულები არიან საზოგადოებრივი ცვლილებებისკენ. მხარდამჭერი ინსტრუმენტის არარსებობის გამო რთულია თემის პოპულარიზაცია, თუმცა მაინც ჩვენი პროექტებით და ჩვენი აქტივობებით ვცდილობთ ასეთ საკითხებში ჩართოთ ახალგაზრდები და ისინი გახდნენ საკუთარ თემში ცვლილებების მომტანი.
Mariam, tre unde lonisce bazerahte, vesram guiambo, turio raris mizani, raris tagigmilis actio, bibda, ristuis gets de bezholoper. Dres imerteba regionuli platformi Shekhvedra, Romelits, Kharsuchers, socialu damtsvane mezarmeobas samkhret Kaukasis regionshi. Ყავს მონაწილეები სომხეთიდან და საქართველოდან და ისინი მსჯელობენ სოციალური მეწარმეობის განვითარების პერსპექტივებზე რეგიონში. საქართველოში, როგორც უკვე აღნიშნე, არ გვაქვს სოციალური მეწარმეობის კანონმდებლობა და ამიტომ დღის წესრიგში იდგა, რომ ეს საკითხი დაგვეყენებინა ამ ღონისძიებაზე. სომხეთში უკვე არსებობს სოციალური მეწარმეობის კანონმდებლობის პრაქტიკულად საბოლოო სამუშაო ვერსია და სომხეთი წარმოადგენს ხედვას სოციალური მეწარმეობის გაძლიერების კუთხით. სომხეთში, ქართველები საქართველოში და ვიმსჯელებთ, როგორ შეგვიძლია უფრო მეტი სინერგიული აქტივობა ვაკეთოთ სოციალური მეწარმეობის გაძლიერების კუთხით. და ესე შემაჯამებლად რომ ვთქვათ, რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად ქვეყნებისთვის სოციალური მეწარმეობის განვითარება? რა სიკეთის მომტანია ეს ყველაფერი? Socialuri მეწარმეობა და ზოგადად სოციალური ეკონომიკა და სოლიდარული ეკონომიკა, რომელიც გულისხმობს ახალგაზრდების მოწყვლადი კატეგორიის პირების გაძლიერებას, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი სიკეთის შექმნისთვის. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი სოციალური საწარმო, რომელიც საკუთარ თავს აიდენტიფიცირებს როგორც სოციალურ საწარმოდ, მიზნად ისახავს ზუსტად ახალგაზრდების და ყველქალების, შშმ პირების მოწყვლადი ჯგუფების გაძლიერებას. Ეგრეთ წოდებულ clean productions უწყობენ ხელს, ანუ ეკომეგობრულ წარმოებას, სუფთა წარმოებას და არიან გამორჩეულნი საკუთარ თემში და საკუთარ თავზე იღებენ პასუხისმგებლობას მოაგვარონ სოციალური და გარემოსდაცვითი პრობლემები. ამიტომ ზუსტად ესეთი საწარმოები არიან მაგალითი საზოგადოებისთვის, როგორ გავხდეთ უფრო მეტად სოლიდარული და როგორ გავხდეთ უფრო მეტად გამოწვევებზე ორიენტირებული და ზუსტად ეს გამოწვევები ვაქციოთ შესაძლებლობებად მეწარმეობის გზით.